вечер. Здравствуйте, товарищ. Ларису Ивановну хочу. 27 мантиани билет. Генерал Солида кай шекрули 06-ი თავის моторზე. Again, თუ გენატრება ნიშნავს თუ არა რომ თავის моторზე ვერ ხარ. ეს არის, ასე ვთქვათ, მოვლენის субъектური შეფასება და ეს არ ზომავს, ასე ვთქვათ, იმ შედეგს, რომ ადამიანი არის თუ არა ნოსტალგიურად განწყობილი საბჭოთა კავშირის მიმართ. მოვლენების სუბიექტურ შეფასებას დავით სიჭიდავა უკანასკნელი კვლევის შედეგებს უწოდებს, რომელმაც ძალიან მაგარი გული უნდა კონდეს, რომ არ გაგიხეთქოს. თქვენი აზრით, საბჭოთა კავშირის დაშლა საქართველოსთვის კარგი მოვლენა იყო თუ ცუდი? კარგი 41%, ცუდი 42%. ლევრებმა იკითხეს მიზეზს, რატომ მოსწონთ ან არ მოსწონთ ადამიანებს საბჭოთა კავშირის დაშლა. მოსწონთ იმიტომ, რომ ქვეყანა დამოუკიდებელი გახდა, შეუძლია დაიცვას ენა და იდენტობა, იმოგზაუროს საზღვარგარეთ, ყავდეს საკუთარი ხელისუფლება და სხვა. არ მოსწონთ, რადგან კავშირის დაშლის ხსნია საკუთარი ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესებას, ტერიტორიების დაკარგვას და მაგალითად უფასო ჯანდაცვის სისტემის მოსპობას. ვისაც საშუალოზე მაღალი განათლება აქვს ან განსრული ან სრული განათლება, მათი 2/3 ამბობს, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა იყო კარგი მოვლენა საქართველოსთვის. დედაქალაქის მოსახლეობის 60% ამბობს, რომ ეს იყო კარგი მოვლენა, ხოლო სოფლებში არის პირიქით 90-ზე 25 ამბობს, რომ ეს იყო ცუდი მოვლენა. ქართველები უფრო მეტად თვლიან, რომ ეს იყო კარგი მოვლენა, ვიდრე ეთნიკური მცირესობები. დიდი მეცნიერება არ სჭირდება გამოცნობას, რომ უფრო განათლებული ადამიანებისთვის დიადი საბჭოეთის დაშლა უფრო პოზიტიური მოვლენა იქნებოდა. მაგრამ ბევრისთვის აღმოჩენად იქცეოდა კავკასიის ბარომეტრის რესპონდენტთა ასაკი. 18-დან 24 წლამდე ახალგაზრდების 21% ჯერა, რომ იმპერიის ნგრევა ცუდი იყო. 25-34 წლებს შორის კი ასე უკვე 24% ფიქრობს. რუსეთისთვის, კრემლისთვის საბჭოთა ნოსტალგია არის ორი რამ. ეს არის მისი სივრცე, ანუ ეს ამითი თავის სივრცეს ხაზავს და ადამიანები, სადაც აი ამ განწყობილებებზე არიან, უკვე ფაქტიურად არიან მისი გავლენის ქვეშ. და მეორე და უფრო მთავარი, საბჭოთა ნოსტალგიის გაღვივება, ეს არის ბრძოლა ჩაკეტილი საზოგადოებისა ღია საზოგადოებასთან. თული დასაჯერებელია, რომ ვინმე შეიძლება მოენატროს ტელევიზორი, რომელსაც მაუწყებლობა სულ 4 არხზე ჰქონდა და 4-ზე პოლიტბიუროს აჩვენებდა. ან მაღაზიები, რომლებშიც არაფერი იყიდებოდა. ფეხსაცმელი, რომელიც არ იღუნებოდა. ტალონები კარაქსზე, ხორცზე, ყველზე, შაქარზე, ზეთზე, სიგარეტზე, არაღზე. სიტყვა დეფიციტი. ცუნამო კრასნაია მოსკვა. ტრაინოი ადეკალონი, რომელიც თურმე ისმებოდა კიდეც. და რიგები, რიგები, რიგები. Люди могли простоять в очереди полдня, а то и весь день. დამოუკიდებელმა საქართველოს შეიძლება განსაკუთრებულ დემოკრატიულ წარმატებებს ვერ მიაღწია, მაგრამ იმდენი კი მოახერხა, რომ გაეხსნა ახალგაზრდებისთვის ინფორმაციის მიღების გზები. ამოთ ამ კვლევას რბილად რომ ვთქვათ, ინფორმირებული საზოგადოების მით უფრო ახალგაზრდობისა ბევრი ნიშანი არ აქვს. ვისაც გესმით, აი სადმე ვთქვათ, რომ სადმე გესმით, რომ საბჭოთა კავშირი იყო ძალიან კარგი ქვეყანა და მაშინ ფიდრები ვიყავით და ამ აი ვის გესმით ეს? ან ვინ ნახულობთ ინტერესს, ნახულობთ ასეთ რაღაცებს? კიდე ჩემ მეზობლებია. რას ამბობს? ანუ ერთ ტიპის მისტიკ საბჭოთა კავშირს და ძალიან და რომ დაგუნდეს ისევ სტალინი, ძალიან ადიდებს. ასაკობრივად რამდენი წელი არის უფრო ასაკობანიათ? ხო, მე ვხედავთ იმის რომ ხალხი შეში ყავს, მაინც მოსწონთ და რატო ეგვერ მეხს. ინფორმაციის თავისუფლების ინსტიტუტისთვის ეს ერთგვარი საველე სამუშაოა. ხაშურელმა მასწავლებლებმა უკვე მეორე ჩამოიყვანეს კლასი იმ წარსულის გასაცნობად, რომელზეც სასკოლო წიგნებში ალბათ ბევრი არაფერი წერია. მოსწავლეთა კითხვებიც გულწრფელია და გაკვირვებაც. საბჭოთა კავშირი საკუთარ მოქალაქეებს მილიონობით თუ ხურეთ და კარგი ქვეყანა როგორ გაიყო ან მოსანატრებელი რატომ არის? რუსეთის პროპაგანდის მთავარი მომენტები არის პირველ რიგში ისტორიაზე აქცენტირება და ქვეყნებისთვის თქმა, რომ არა რუსეთის იმპერია, შემდეგ საბჭოთა კავშირი, თქვენ იქნებოდით შეუმდგარი, თქვენ აღარ იარსებებით, თქვენ გადაკლაპავდათ იქ სპარსეთი, საქართველოს შემთხვევაში ბალტიის ქვეყნებს ეუბნება, რომ თქვენ გადაკლაპავდათ იქ გერმანია, ფაშისტური გერმანია. მეორე რაც არის ტენდენცია გამოკვეთილი, ეს არის ის, რომ თქვენ ხართ დღეს შეუმდგარი ქვეყანა, იმიტომ რომ თქვენი აი მოსახლეობის რაოდენობა მცირდება. თავად კვლევის ავტორები შედეგებით გაუგნებულები არ არიან. რამდენიმე წელია მსგავს კითხვებს წვამენ და მსგავს პასუხებს იღებენ. მათთვის ყველა ის ადამიანი, ვინც კავშირის დაშლას ნეგატიურად აფასებს, პოტენციური ბოლშევიკი არ არის. მეტიც, დამნანებელთაგან კარგა ბევრი ალბათ ხდება, რომ წარსულს ვერ მოაბრუნებს და ახალ პერსპექტივას ითხოვს.
საბჭოთა კავშირის დაშლისას მე ცუდად განწყობილი ადამიანები უფრო ნაკლებად უჭერენ მხარს სტატუსსა და ევროკავშირში გაწევრიანებას, ვიდრე ისინი, ვინც ამბობენ, რომ ეს იყო კარგი მოვლენა. თუმცა ეს არ არის ასე ვთქვათ ერთნიშნავანი, რომ ყველა, ვინც ამბობს, რომ ეს იყო ცუდი მოვლენა, არის ვთქვათ ევროკავშირისა და ნატოსადმი უარყოფითად განწყობილი. ეს ასე არ არის. წარსული რა არის? ხო, წარსული არის გადაწყვეტილი დამთავრებული პრობლემები, გამოწვევები და თანამედროვეობა არის დღევანდელი პრობლემები, დღევანდელი გამოწვევები. იმის თანერგვა, რომ მაშინ გადაწყვეტილი იყო მისი პრობლემები, იმიტომ რომ იყო საბჭოთა კავშირი, ხო? ეს პირდაპირ მიუთითებს, რომ უკმაყოფილება იყო საწყუთი. ანუ ღია საზოგადოება. საბჭოთა კავშირის ერთი უპირატესობა კი ჰქონდა, ზედმე თავის კილოს აგაცილებდა. არც იმას კითხავდა, ვინ გინდოდა სახელმწიფოს მეთაურად. რესპუბლიკის ცეკას პირველ მდივნად, ქალაკომის მდივნად, კოლმეურნეობის თავმჯდომარედ. არც იმას, რა კურსს აირჩევდა, თქვათ, ნორვეგიასთან ან ვიეტნამთან ურთიერთობაში. არც იმას, როდის რა კანონს მიიღებდა, სად გიკრავდა თავს სამუშაოდ. იქ მოსკოვში ყველაფერი უკეთიცოდნენ და შენს ცხოვრება შენს ნაცვლად გეკმაოდნენ. შენ ერთადერთი გევალებოდა, მზად ყოფნიდა და ენთუზიაზმით აგეტაცები და პარტიის ყველა ახალი დავალება და ვაშას სახილით უდროოდ არ დაგეკარგა ხმა. მერაბ ვასილაიას თავის სტუდენტებისგან გაუგია ბევრი მითი საბჭოთა სიკეთეების, მაგალითად უფასო განათლების ან უფასო ჯანდაცვის შესახებ. იგივე ჯანდაცვაზე, უფასო ჯანდაცვა რა. აი ვინ რომელ მეტ ადგეს ვინმე სადმე და მითხრას რომ არ არსებობდა, აი ვთქვათ პოლიკლინიკის ექიმის 3 მანეთი და ბრუნანაწლავის ამოჭრის 200 მანეთი, ხო? არასებობდა. ხო, ესეთი რაღაცები და ეს ფული საიდან მოდიოდა სამედიცინო? რატო იყო სამედიცინო ინსტიტუტი ძალიან პრესტიჟული? რატო უნდა ყველას იქ? იმიტომ რომ მათ იცოდათ, რომ მას ექნებოდათ სახელმწიფოს მიღმა არსებული შემოსავალი. სოციოლოგია მეცნიერებაა. ხოდა, ყველგან და ყველაფერში კანონზომიერებას ეძებს. ლოგიკური კანონები საქართველოსში ჩატარებული გამოკითხვის შედეგი მეტნაკლებად უნდა ემთხვეოდეს უკრაინისას. ისიც საბჭოთა რესპუბლიკა იყო. იქაური ქარხნების თითქოს გაჩერდა. მანაც დროებით დაკარგა მიწები, მაგრამ უკრაინას აშკარად ეტყობა, რომ ტვინით აზროვნებს. 2017 წლის მონაცემებით საბჭოთა კავშირი ენანებოდა 30%, 55% ისაპირისპირო. მაგრამ ეს 30-იც ბევრი ჩანს ქვეყნისთვის, რომელიც ომობს. მეცნიერულადაც და ლოგიკურადაც ყველაფერი ახსნადია რუსეთში. 2018 წელს მომნატრებელთა რიცხვი გაუტოლდა იმპერიის ნგრევის ჯერ კიდევ შოკირებულთა რაოდენობას 1992-ში. ამ საქმით კმაყოფილი იმდენივეა, რამდენიც მაშინ. რუსებს შეიძლება გაუგოთ ისინი, რომ საინფორმაციო ველში ცხოვრობენ, 66% კიდევ ცოტაა. Оказывается, Россия развязала войну, что оказывается не грузины убили наших миротворцев, что мы оказывается вообще виноваты. Мы агрессоры и злодеи. იქ სადაც რუსის ტელევიზიას არ უყურებენ, იმპერიის დაშლის გამო მოვიშუშეთა 42% უფრო გასაკვირია. თუმცა არც მთლად უპერვე კანალობა, უსკაბეევობა და უსოლობიობაა საქმე. მათი სათქმელი იქავე იწერება, სადაც მათი უმცროსი ძმებისა. ყველასი, ვინც მაგალითად ესტონეთის დაზვერვის უკანასკნელ ანგარიშია ჩამოთვლილი. პრიმაკოვის ცენტრის, რუსკი მირის, ქართული მარშისა და სხვა მრავლის. კრებულში პირდაპირ წერია, რომ ორგანიზაციები და ლიდერები უშუალოდ არიან დაკავშირებულნი რუსულ სპეცსამსახურებთან, ვისგანაც ფულსა და მითითებებს იღებენ. თაუმატეთ ამას სხვა მედია, რომელიც ამ ორგანიზაციების საქმეს ამბობს და იქნებ იფიქროთ 42% კიდევ ცოტაო. აი საბჭოთა კავშირის შესახებ ცნობადობა ახალგაზრდებს შორის არ ეყრდნობა მეცნიერულ შრომებს და კვლევებს, იგივე საარქივო კვლევებს. რამდენიმე ინფორმაციის წყარო არსებობს. ეს არის ძირითადად ერთი მხრივ ოჯახები და მათი მშობლები, ანდები აბაბუების თაობა დიდ როლს თამაშობს ამაში. სოციოლოგიურ შედეგს ბევრი რამ ეტყობა. ეტყობა, როგორი მარტივად გამორეცხვადია ჩვენი ტვინები ბევრ შემთხვევაში და ბევრ თემასთან დაკავშირებით. ეტყობა, რას უყვებიან ბაბუები შვილიშვილებს ბებიებისგან მალულად. და ეტყობა, რამდენად უჭირს ადამიანს მძიმე მოგონებებთან და კიდევ უფრო მძიმე აწმყოსთან გამკლავება ცარიელი სტომაქით. თავისუფალ ერთამ ძლე კავშირი ძმური. აგზალული საბჭოთა კავშირი ისევ ჩვენს გარშემო. ხუთქიმიანი ვარსკვლავი ნამგალი დაურო შეკრული ხორბლის თავთავების გვირგვი. სტატისტიკა მოწმობს, რომ ეს უბედურება ხანდახან იმ ადამიანებსაც ენატრებათ, ვინც საერთოდ არ იცის რის სიმბოლოა. 30 წელი გავიდება, ჩვენ ჯერ კიდევ ვერ გადავიარეთ ასულიდან მომავლისკენ გადებული ხიდი, რომ როგორც იქნება უსაფრთხო ნაპირზე დავდგათ ფეხით.